Hello guys, არა hello guys, არა გამარჯობა. დღეს უნდა მომაფიქრებინოთ თუ როგორ მოგესალმოთ ხოლმე ვიდეოებში. და არ მახსენდება არაფერი და თან მოპარვა არ მინდა იუთუბერებისგან. ანუ, რა ვიცი. მაგალითად მარსელინს აქვს გამარჯობა მარსელინებო. და მე როგორ გავაკეთო? მე მქვია ტასო. და გთხოვთ რომ მომაფიქრებინოთ რამე წესიერი მესალმების რამე წინადადება, რომ მეც მინდა რო ვიყო. რა ვქნა? და რამეს მოვიფიქრებ, დავწერ და მითხარით რომელი ჯობია და თქვენც დაწერეთ რა კომენტარებში, იმიტომ რომ ვერაფერი ვერ მოვიფიქრე. კაი. შეიძლება მარსელინისგან არ მინდა მოპარვა, მაგრამ ესე ხო არ გავაკეთოთ გამარჯობა ტასუკებო. კაი. ეს არა. აუ რამე მომაფიქრებინეთ, რომ ვიჭირებ ახლა. და შეიძლება მერე ვიდეო თამაშებიც გადავიღო ხოლმე Roblox-ი ან რამე და უმეტესად მეგობრებო გადავიღებ Roblox-ის ვიდეოებს, ვითამაშებთ უმეტესად მგონი. ოღონდ ჯერ არ ვიცი რამდენად კარგი აკაუნთი მექნება, კარგი კონტენტი თუ მექნება. და გთხოვთ რომ subscribe. ნუ ახალი ვარ ახლა და არ ვიცი რაღაცეები, მაგრამ რაც ვიცი გეტყვით. ანუ ჩემ ვიდეოს თუ უყურებო და არ ყავარ გამოწერილი. კაი. მე ვარ წესიერი ბავშვი და აღარ შეგაწუხებთ. აი subscribe და რაღაცეები, ბევრი რო გეხვეწებათ ხოლმე, ბევრი იუთუბერი, მე არ შეგაწუხებთ მაგაზე. უბრალოდ მინდა რომ ნახოთ ვიდეოები და დამილაიქოთ. მეტი არაფერი, უბრალოდ კომენტარებიც მინდა რომ დაიწეროს და subscribe თუ გინდა არ გააკეთოთ, მაგრამ უმეტესობა მინდა რომ გააკეთოს subscribe. მე რა ცუდად ვილაპარაკე. კაი. ეხლა უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ. და აუცილებლად მინდა რომ ეს ვიდეოებში ლაიქები იყოს რა. და დაწეროთ კომენტარებში, რაც დაგავალეთ წინადადებები, რამე, რაც თქვენ მოგაფიქრდებათ. ნუ უმეტესად მინდა რომ დაკავშირებული იყოს სახელთან ტასო, იმიტომ რომ ტასო მქვია. რა ვიცი მე. დღეს მინდოდა დაგვეხატა, მაგრამ არ ვხატავ, იმიტომ რომ რავი, არ ვხატავ. კაი. ხანდახან იმასაც გავაკეთებ ამ სახელს და ამ სახელს რამდენი პროცენტით უყვართ ერთმანეთი. ანუ მაგალითად გიორგი და ნატალი, ნატალის რამდენი პროცენტით უყვართ ერთმანეთი. და ხან Roblox გადავიღებ ხოლმე, ხან ესე ვიჯდები და ვილაპარაკებ, ხან რა ვიცი, რამეს გავაკეთებ. და ესე ნელ-ნელა შეგაყვარებთ თავს. რა ვფიქრობ, ხო არ დაგემშვიდობოთ, მაგრამ პატარა ვიდეო გამოვიდა. ხანდახან ჩემ ეზოშიც გადავიღებ ხოლმე ვიდეოებს. სოფელში ვარ ახლა და გადავიღებ ხოლმე ვიდეოებს და დავდებ. ოთხ დღეში მაქვს დაბადების დღე და იმ დაბადების დღესაც ავტვირთავ აუცილებლად. დაბადების დღის ვიდეოსაც. ოღონდ ყალბი დაბადების დღე მაქვს. უბრალოდ კლასელები მოდიან რა და იმასაც ავტვირთავ. სინამდვილეში სხვა დროს მაქვს დაბადების. კარგად.